რესტავრატორებმა მე-16 საუკუნის სტილოს ქვეშ მარია სტიუარტის პორტრეტის ესკიზი აღმოაჩინეს. აღმოჩენილი ესკიზი, რომელიც ლორდ კანცლერის პორტრეტის მიღმა საუკუნეების მანძილზე იმალებოდა, დაუსრულებელია. ლონდონში ვარაუდობენ, რომ პორტრეტზე სამეფო კარის მხატვარმა ადრიანო ვანსონმა მარია სტიუარტის შვილისთვის დაიწყო. შოტლანდიისა და საფრანგეთის დედოფალმა მარია სტიუარტმა 1587 წელს სიცოცხლე ეშაფოთზე დაასრულა. სერ ჯონ მეტლენდის პორტრეტი კი მომხდარიდან ორი წლის შემდეგ შეიქმნა. პორტრეტსა და ესკიზს შოტლანდიის ეროვნულ გალერეაში გამოფენენ.